მუზეუმის საგამოფენო დარბაზში არის წარმოდგენილი დუბაიში მცხოვრები ქართველი მხატვრის ნამუშევრები. ის არტისტული ფსევდონიმით ჯორჯ ბარის სახელით არის ცნობილი. დღეისთვის ემზადება ერთ-ერთი დიდი პროექტისთვის. Თვითონ მისი არტისტულ ხედვას რაც შეეხება საკმაოდ ესეთი ორიგინალური ვერსია არის აბსტრაქტული ექსპრესიონიზმისა და პოპ-არტის სინთეზის. Реалуре თვითონ ხატვარი ამბობს რომ მისი ინტერესები მაინც არის კომუნიკაცია. Арт უბაში მონაწილეობენ ძირითადად ახლო აღმოსავლეთის, აფრიკის, სამხრეთ აზიის ქვეყნები. წინა წელს ქართველი მონაწილეებიც იყვნენ. ეხლა ეს ცვლილებები რაც ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე арт პროცესებმა გამოიწვია საერთაშორისო арт სივრცისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და დღეისთვის უკვე შეიძლება საუბარი რომ იცვლება ძალიან ბევრი ის მოცემულობა რაც მანამდე იყო ცნობილი ჩვენთვის. Ну ეს ეხება ისეთ საკითხებს როგორიც არის მაგალითად რა ხდება აქტუალური დღეს თანამედროვე ხელოვნებაში, როგორი იქმნება ბრენდები და როგორი იღებენ თქვათ იგივე ბრენდის სტატუსს ასა თუ ის ნამუშევრები.